ოზურგეთის საჭადრაკო კლუბში გურიის 2023 წლის რიგით 21-ე რეგიონული ჩემპიონატი ჩატარდა. ტურნირი 5 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და ამ დღეების მანძილზე საკმაოდ საინტერესო და დაძაბული პარტიები გათამაშდა. საბოლოოდ ქალთა შორის ჩემპიონი ნათია ვასაძე გახდა. კაცთა შორის კი მესამე ადგილზე გივი სიამაშვილი, მეორე ადგილზე კი გიორგი გოგოლაური და მიხეილ აფხაზავა გავიდნენ. Პირველი ადგილი და გურიის ჩემპიონობის ტიტული მინდია ჩხიკვიშვილს ერგო. Მონაწილეები სიგელები დაჯილდოვდნენ, ხოლო გამარჯვებულებს თასები, მედლები და ფულადი პრიზები გადაეცათ. დამთავრდა გურიის ჭადრაკის ჩემპიონატი ჭადრაკში, რომელშიც მონაწილეობდა ტრადიციულად ლანჩხუთის, შეყატაურის, ოზურგეთის ყველა წამყვანი მოჭადრაკე. განსაკუთრებით აქცენტი გაკეთებული იყო ამ მუნიციპალიტეტებში ჩატარებული მუნიციპალური ჩემპიონატის ჩემპიონები და პრიზიორები. Და მას დაემატა ჩვენი რეგიონის მაღალრეიტინგიანი გამოცდილი მოჭადრაკეებიც. 5 დღეს მიმდინარეობდა ჩემპიონატი. Მრავალი გულშემატკივარი ადევნებდა თვალს ჩემპიონატს. საინტერესო პარტიები გაემართა.